ხალხმრავალრიცხოვანი მშვიდობა არანაირი მეორე ფრონტი. ირაკლი ღარიბაშვილის პოლიტიკური განცხადებები რამდენიმე წამში. Სარეაბილიტაციო სამუშაოები და განახლებული ინფრასტრუქტურა საქართველოს პრემიერ-მინისტრი გურიაში. Ეთერშია ქრონიკა 5 საათზე სტუდიაში თქვენთვის ნინო თოლორდავა და ნატა მახვილაძე მუშაობენ საღამო მშვიდობისა. Კანდიდატის სტატუსის მინიჭების რა შანსები აქვს საქართველოს ევროპელ კოლეგებთან ორმხრივი შეხვედრების დეტალებს გადაცემის მეორე ნაწილში ქვეყნის პირველ დიპლომატთან ილია დარჩიაშვილთან შევაჩაბით. ბიძინევანიშვილი არის სამაგალითო პატრიოტი, რომელმაც ბოლო 20 წლის განმავლობაში ქვეყნისათვის 3 მილიარდ დოლარზე მეტი დახარჯა, განცხადებას ირაკლი ღარიბაშვილი აკეთებს. ჟურნალისტის შეკითხვაზე როგორ ფიქრობს ის, შესაძლოა თუ არა დასავლეთმა ბიძინევანიშვილს თავდასხმა მოუწყოს, ღარიბაშვილი განმარტავს, რომ ყველა შეკითხვაზე პასუხი ივანიშვილის ადვოკატმა უკვე გასცა. პრემიერ-მინისტრი დღეს კიდევ ერთხელ გამოეხმაურა რუსეთ-უკრაინის ომს და განაცხადა, რომ საქართველოში არანაირი მეორე ფრონტი არ იქნება. ირაკლი ღარიბაშვილმა ქვეყნის უახლესი ისტორიული წარსულიც გაიხსენა და იმ მძიმე შედეგებზე გამახვილა ყურადღება, რომელიც საქართველოს რუსეთთან ომმა მოუტანა. მოვისმინეთ ბატონი ივანიშვილის ადვოკატის, მის ინტერესების დამცველის დეტალური განმარტებები და მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებისთვის ყველაფერი არის ცნობილი. თუ დამატებით ბატონი ბიძინევანიშვილი ჩათვლის საჭირო და როგორც მოვისმენთ ასევე პრესკონფერენციები შეიძლება გამართოს, თუ ეს მოხდება, მე მჯერა რომ თავად ბატონი ბიძინა დამატებით ინფორმაციას მიაზვის საზოგადოებას. თუ ეს საჭირო იქნება, მე ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ ყველა ეს კითხვები, ლეგიტიმური კითხვები, რაც დაისვა და ადვოკატების მხრიდან გაჟღერდა, რომელიც უკავშირდება ბანკის საქმიანობას და ასე შემდეგ, მე ამ თემებში არ შევ დეტალებში არ შევყავ, იმიტომ რომ ეს ასე თქვა ჩვენი მთავრობის განსახილველი არ არის, მაგრამ ვინაიდან ასეთი მაღალი ინტერესი არსებობს, ბუნებრივია, ჩვენც ამას ყურადღებით ვაკვირდებით, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, რომ ადვოკატის მხრიდან, ბატონი ბიძინევანიშვილის ადვოკატის მხრიდან საზოგადოებისთვის ყველა კითხვაზე გაეცა უკვე დამატებითი პასუხები. ბიძინევანიშვილი არის სამაგალითო პატრიოტი კაცი, რომელმაც ერთ წუთს დამატავრებინე ბოლო 20 წლის განმავლობაში თავისი მთელი ქონების, რომელიც დააგროვა უცხო ქვეყნებში, ჩამოიტანა და ხარჯა ქველმოქმედებაში თქვენთვის, ქვეყნის და ჩვენი ხალხისთვის. 3 მილიარდ დოლარზე მეტი კაცმა დახარჯა, ერთმა კაცმა დახარჯა ჩვენი ქვეყნისთვის. და ყველა ეს ასე ვთქვათ, რეფორმა დაწყებული, პოლიციის სამხედრო უამრავი რეფორმები და სიკეთები, რომელიც ბოლო 20 წლის განმავლობაში ქვეყანაში ხდებოდა, აი ამ კაცის დამსახურება არის. ეს ერთი. მეორე, დამამთავრებინი თუ შეიძლება. და მეორე, ასევე მინდა გითხრათ, რომ ის გრძელვადიანი მშვიდობა და სტაბილურობა, რომელიც ქვეყანაში არის, სწორედ რა თქმა უნდა ბატონი ბიძინევანიშვილის პოლიტიკის დამსახურება არის, მისი პიროვნული დამსახურება არის და რა თქმა უნდა ჩვენი მთავრობა და ჩვენი პოლიტიკური გუნდი აი ამ პოლიტიკას ვაგრძელებთ. და მინდა გითხრათ, რომ თქვენთვისაც მნიშვნელოვანი არის და ყველა მოქალაქისთვის, რომ ქვეყანაში იყოს მშვიდობა და სტაბილურობა. ეს არის უპირველესი, ასე ვთქვათ, საფუძველთა საფუძველი, რომ მეტყვი. ამის გარეშე, მეგობრებო, ქვეყანაში არაფერი არ იქნება. ჩვენმა ქვეყანამ, ჩვენმა ხალხმა იომა სამჯერ უკვე რუსეთის ფედერაციასთან, შეიძლება ასე ითქვას. იმიტომ რომ დაწყებული 90-იან წლებში, შემდეგ შიდა ომი, შემდეგ სამოქალაქო ომი, 1000 უბედურება გადავიტანეთ. შემდეგ აგვისტოს ომი, რამაც დამანგრეველი შედეგები მოიტანა და ოკუპაცია გამოიწვია ჩვენი ტერიტორიების და დღემდე ეს გრძელდება. აი ამას თუ ჩვენ კარგი ანალიზი არ გავუკეთეთ და ჩვენ თუ კიდევ გავაგრძელებთ ეს უპასუხისმგებლო რიტორიკა და უპასუხისმგებლო საქმიანობა, მათ შორის შიდა მტრების დესტრუქციული საქმიანობა, რა თქმა უნდა, ეს ძალიან ცუდი იქნება. მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენი ხელისუფლება მას არ დაუშვებს. ჩვენ ვართ მოწოდების სიმაღლეზე. ჩვენ მოსახლეობას გარანტიას ვაძლევთ, რომ იქნება მშვიდობა გრძელვადიანი, არანაირი მეორე ფრონტი, არანაირი ომი არ იქნება ქვეყანაში. პირიქით იქნება განვითარება, მშენებლობა და მშვიდობა. აქციები თქვენ გამართეთ თქვენი ბელადისთვის. საულმეზურებიშვილი ბიძინევანიშვილის მიმართ სანქციების თემას ეხმაურება და აცხადებს, რომ მსგავს ინფორმაცია მას არ აქვს. პრეზიდენტის თქმით, მას არაერთი ვიზიტი ჰქონდა, როგორც ევროპაში, ასევე ამერიკაში, საიდანაც კვირის დასაწყისში დაბრუნდა და სანქციების საკითხთან დაკავშირებით საუბარი არცერთ შეხვედრაზე არ ყოფილა. ვიყავი ახლა გერმანიაში, ვიყავი ამერიკაში, მოვისმინე სხვა ჩემი კოლეგების მოსაზრებები და არსად ამ ეს საკითხი არც ყოფილა დასმული და არ ვიცი საიდან მოგაქვს.
სპეკულაციები გადაყვანა, გადმოყვანა არ მაინტერესებს პატიმარია და კეთილი ინებოს მოიხადოს ბოლომდე სასჯელი საქართველოში. ეს პრემიერ-მინისტრის განცხადებაა, რომელიც მიხეილ სააკაშვილის საზღვრებს გარეთ სამკორნალოდ გაყვანას გამოეხმაურა და მოთხოვნას სპეკულაცია უწოდა. მისივე თქმით, სააკაშვილის საზღვრებს გარეთ გაყვანის თემა იმდენად დახურული და აბსურდულია, რომ სერიოზულ კომენტარს ამ თემაზე ვერ გააკეთებს. ექს-პრეზიდენტის გარშემო მიმდინარე პროცესებს გამოეხმაურა სალომე ზურაბიშვილიც. ქვეყნის რეპუტაციისათვის ყველაფერი უნდა გააკეთდეს, რათა უზრუნველყოფილიყოს ჯანმრთელობის ის პირობები, რაც ყოფილ პრეზიდენტს და ქვეყანას ეკადრება, ამბობს პრეზიდენტი და ასევე ეხმაურება სააკაშვილის საზღვრებს გარეთ გაყვანის საკითხს, როგორც მან ჟურნალისტებს განუცხადა. თუკი ვინმე დაადასტურებს, რომ ყოფილი პრეზიდენტის მკურნალობა საქართველოში არის შეუძლებელი, გადაწყვეტილება ქვეყნიდან პატიმრის გაყვანის შესახებ მხოლოდ ამის შემდეგ უნდა იქნეს მიღებული. ნამდვილად არ მაინტერესებს გაკოტრებული პოლიტიკოსების, ხელმოსარული პოლიტიკოსების საფუძველ მოკლებული განცხადებები. მოხდება თუ არა გადახდა? მე ნამდვილად არ მაინტერესებს. მე ერთი რამ ვიცი, რომ ამ ქვეყანაში ყველა უნდა დაემორჩილოს კანონს. ვინც გაბედა და კანონზე მაღლა დააყენა თავისთავი, თქვენ ნახეთ ყველამ როგორი ადგილი მიუჩინეთ, მათ შორის ვაჟბატონ მელიას და ყველას და იგივე პატიმარ სააკაშვილს. ყველა მოქალაქე, ვინც კანონს დაარღვევს, დაიჯება კანონის შესაბამისად. დანარჩენი სპეკულაციები, გადაყვანა, გადმოყვანა არ მაინტერესებს. პატიმარია კეთილინებას მოიხადოს ბოლომდე სასჯელი. საქართველოში ყოველგვარი საუბარი გადაყვანაზე და ასე შემდეგ არის სრული სპეკულაციები. რა თქმა უნდა, არაადეკვატური ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, არავითარი საფუძველი არ არსებობს. მე მიმაჩნია, რომ დღეს აუცილებელი არის ყველა შემთხვევაში ქვეყნისთვის, ქვეყნის რეპუტაციისთვის, რომ ყველაფერი გაკეთებული იყოს, რაც საჭირო არის იმისთვის, რომ უზრუნველყოფილიყოს ის პირობები და მისი ჯანმრთელობის ის პირობები, რაც ეკადრება ყოფილ პრეზიდენტს, რაც ეკადრება ქვეყანას. როგორც ამ ქვეყნის პრეზიდენტი, თავისთავად და სანამ ეს არ არის დადასტურებული, ვერ ვიტყვი, რომ ამ ქვეყანაში არ არსებობს ის სამედიცინო პოტენციალი, რომელიც ამას უზრუნველყოფს. თუ ვინმე ამას დაადასტურებს და იქნება უეჭოთ ასეთი ისა, მაშინ უნდა იყოს გამიღებული გადაწყვეტილება, მაგრამ ჩემთვის დღეს ასეთი მდგომარეობა და მოცემულობა არ არსებობს. კლინიკა ვივა მედში სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ პირველ კომენტარს აკეთებენ. კლინიკის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ექს-პრეზიდენტს გამოკვლევები უტარდება, მასთან ექიმების ჯგუფი მუშაობს და ჯანმრთელობის მდგომარეობაზე საუბარი მხოლოდ სამედიცინო კვლევების დასრულების შემდეგ იქნება შესაძლებელი. შეკითხვაზე არის თუ არა ექს-პრეზიდენტის მდგომარეობა მძიმე, ნინო ნადირაძე საპასუხოდ ამბობს, რომ მიხეილ სააკაშვილი თერაპიულ განყოფილებაშია. მიმდინარეობს კლინიკური კვლევები, ჩართულია სხვადასხვა მიმართულების სპეციალისტები. მერწმუნეთ, ჩვენ ყველა პაციენტთან ასეთი გულისხმიერი დამოკიდებულება გვაქვს, როდესაც გვექნება უკვე კონკრეტული შედეგები, კონკრეტული დასკვნები დაიდება, მხოლოდ ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, პაციენტის უშუალო ნებართვით შემდგომში გავასაჯაროვებთ ამ პრობლემაში. ჩვენთვის უცხო არ არის არც ერთი, ასე ვთქვათ, დაავადების მკურნალობა. ძიმი ავიხელ სააკაშვილის მდგომარეობა. ერთ კეთყვით პაციენტი იმყოფება თერაპიულ ყოფილებაში. ყველა არჩევნები არის დასრულებული, ჩვენ გავიმარჯვეთ. შემდეგი არჩევნები ჩატარდება 2024 წელს, ასე რომ მანამდე გთხოვთ. მადროვოდ ამდენი სამუშაო გვაქვს გასაკეთებელი. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ლანჩხუთში გურიის რეგიონული ტურნეს ფარგლებში ნიკა მელიას ინიციატივასთან დაკავშირებით ჟურნალისტის მიერ დასმული შეკითხვის საპასუხოდ განაცხადა. როგორც მთავრობის მეთაურმა აღნიშნა, აბსურდული განცხადებები არჩევნებთან დაკავშირებით საინტერესო არ არის. არ არის საინტერესო შეკითხვა. ახლა მე ნამდვილად აღარ მაინტერესებს არც ოპოზიციონერების კითხვები, არც აბსურდული რაღაც განცხადებები არჩევნებთან დაკავშირებით. ყველა არჩევნები არის დასრულებული, ჩვენ გავიმარჯვეთ. შემდეგი არჩევნები ჩატარდება 2024 წელს. ასე რომ მანამდე თქვით, რომ მადროვოთ, აი ამდენი სამუშაო გვაქვს გასაკეთებული.
ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე პარტიის სტრატეგიაზე საუბრობს ნიკა მელიამბობს, რომ სამოქმედო გეგმის მიზანი არჩევნებამდე მისვლა. ოპოზიციური პარტიის ლიდერი მოლდოვის მაგალითზე ამახვილებს ყურადღებას და საპრეზიდენტო არჩევნებზე მაია სანდუს გამარჯვებაში კონკრეტული პარტნიორი ორგანიზაციების წვრილზე აკეთებს აქცენტს. Პარტიის მიერ დასახულ გეგმაზე საუბრისას ნიკა მელია ყურადღებას ამახვილებს საზღვრებს გარეთ საარჩევნო უბნებზე და ამ შემთხვევაში სწორედ მოლდოვის სცენარს გულისხმობს, როგორც ჩანს ნაციონალურ მოძრაობას ამ პროცესში ემიგრანტების იმედი აქვს. საკანონმდებლო ორგანოში ნაციონალური მოძრაობის გეგმას შეფასებები მოყვა. სანდუ ქალბატონი როგორ გახდა იცით პრეზიდენტი? 260,000 ემიგრანტი მოლდოველი მივიდა საზღვარგარეთო გახსნილ უბნებზე დამატებით და დამატებით, რაშიც მთელი 6 თვის განმავლობაში ჩვენი კონკრეტული პარტნიორი ორგანიზაციების წარმომადგენლები ეხმარებოდნენ აქტიურად. კონკრეტული პრეზენტაცია იქნება, კონკრეტული ხარდაჭერა იქნება ჩვენი საერთაშორისო მეგობრების ხრიდან. ერთი ერთში გაკეთება ის, რაც გაკეთა მოლდოვაში. ეს განცხადება შეიძლება მარტო იმაზე მიუთითებდეს, რომ ნიკა მელია შიდა პოტენციალს ვეღარ ხედავს, რითი შეუძლია ნაციონალურ მოძრაობამ თავის ელექტორატი გაზარდოს. ეს ახალი ელექტორატი ვერ გამოჩნდება, თუ ნაციონალურ მოძრაობას და ნიკა მელიას არ ექნა იდეა გარდა მიხეილ სააკაშვილისა. მათ გონიათ, რომ რახან მათი საინფორმაციო რესურსი, თქვათ ინტერნეტ რესურსი გაცილებით უფრო ძლიერია და კარგად არის გაშლილი საზღვარგარეთ, გონიათ, რომ საზღვარგარეთ არ იციან ქართველებმა რა ხდება. რატომღაც პოლიტიკაში მყოფ ადამიანებს ბევრს მიაჩნია, რომ გარემ ხარდაჭერა უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე შიგნით ამომრჩეველთან, ადამიანებთან, საკუთარ მოქალაქეებთან მუშაობა. და ზუსტად იმ შედეგს იმკიან, როგორც მუშაობენ. კრემში რო კონიაკები ჩადიოდნენ და ამერიკიდან რაღაცებზე ინიშნებოდნენ ამ სქემით და ამ პრინციპით, არ მგონია, რომ დემოკრატია მუშაობს და ურჩევნია ხალხთან იმუშაონ. კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მისაღებად შევსებულ კითხვაზე თბილისში ბრიუსელიდან პასუხს ელოდებიან. ქართული მხარის მოლოდინი პოზიტიურია, ვიდრე ევროპის პოლიტიკურ დედაქალაქში კონკრეტულ გადაწყვეტილებას მიიღებენ. საკითხზე შეფასებები ყოველდღიურად კეთდება. ევროინტეგრაციაზე პოლიტიკური შეფასებების პარალელურად საინტერესოა, რას ამბობენ საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური მისიების წარმომადგენლები. საფრანგეთის ელჩი ამბობს, რომ ევროკავშირისაგან მიღებული პასუხები დამოკიდებული იქნება არა პროცესის ტექნიკურ ნაწილზე, არამედ პოლიტიკურ კონტექსტზე. ყველამ ვიცით და ეს არის პირველი დღევანდელი მოცემულობა, რომ ეს გადაწყვეტილება, რაც იქნება მიღებული, იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილება. გამომდინარე უკრაინის ომის და ეს არის შედეგი ნამდვილად უკრაინელების გმირული ბრძოლის, რომ ჩვენ ისინი და მოლდოვა ვართ სხვა განზომილებაში. ეს მერე სანამდე მივა და როგორ მივა ჯერ არ ვიცით, მაგრამ ფაქტი არის, რომ გადაწყვეტილება დღეს იქნება არა ბიუროკრატიული, არამედ ძალიან პოლიტიკური. ფორსმაჟორმა, მაჟორმა სიტუაციამ და ტრაგედიამ სოფლიოში მიმდინარე ამ სერიოზულმა კრიზისმა, მათ შორის ეკონომიკურმა კრიზისმა გამოიწვია ამ მიმართვის დაჩქარების აუცილებლობა და არა იმან, რომ ასოცირების შეთანხმების ყველა პუნქტი შესრულებული არ არის, შესრულებული ყველამ იცის, ასე რომ გადაწყვეტილება მიღებული უნდა იქნეს იმ მდგომარეობიდან გამომდინარე, რის წინაშე დღეს მსოფლიო და ევროპა დგას. ევროკავშირში გაწევრიანების წინაპირობა არის ჩვენ ქვეყანაში ჩვენს მიერ გატარებული რეფორმები და ინსტიტუციური განვითარება. კითხვარი შევსება არის ტექნიკური, ფორმალური ნაწილი. ამის გამო, ამ ფორმალური ნაწილის გამო შეიძლება ერთი ნაბიჯი წინ წავიწიოთ, მივიღოთ კანდიდატის სტატუსი, მაგრამ თვითონ კანდიდატის სტატუსის მიღებაც დაკავშირებული იქნება მნიშვნელოვანი ტიპის რეფორმების გატარებასთან. გერმანიაში ვაისენჰაუსში დიდი შვიდეული სახელმწიფო და საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრები იმართება, სადაც უკრაინის ომზე საზურსათო დეფიციტსა და უსაფრთხოებაზე მსჯელობენ. შეხვედრის მონაწილეები ასევე განიხილავენ უკრაინის გარშემო შექმნილი ვითარების გავლენას ენერგო უსაფრთხოების სფეროზე. G7-ის ქვეყნები საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრას არაწევრი სახელმწიფოებიდან, მხოლოდ ინდონეზია, უკრაინა და მოლდოვა ესწრებიან, როგორც გერმანიის საელჩოში ამბობენ. მიზეზი ამისა არის ის, რომ ინდონეზია 2022 წელს დიდი 20-ის თავმჯდომარე ქვეყანაა. უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრი მიიწვიეს მის ქვეყანაში საომარი მდგომარეობის გამო, მოლდოვის რესპუბლიკამ კი ამ ომის უშუალო გავლენის, მათ შორის მოლდოვაში უკრაინელ ლტოლუთა ძალიან დიდი რაოდენობის შედეგად.
Ուկրաինայի մեորը, մեսամե դա մեխութե պրեզիդենտեբմա Լեոնիդ Կուչմամ, Վիկտոր Յուշենկոմ դա Պետրո Պորոշենկոմ, մսոփլո լիդերեբս Մարիուպոլիս Ազովստալիս քարտնիս տերիտորիիդան սամուկալոկո դա սամխդրո պիրեբիս սիզոցրես գադերչենեշի դախմարեբիս թխոմնետ միմարտես. Քարտնիս տերիտորիիդան դաջրելի մերբզոլեբիս էվակուացիազե մոլոպարակեբեբիս պարալելურად ռուսի օկուպանտեբի Ազովստալս կուլավ շեուչերեբլատ բոմբավեն. Ուկրաինա առազրուս աղիարեբս ռուսետիս միեր շետեվազեբուլ Դոնբասիս ավտոնոմիաս ացխադեբս. Ուկրաինիս պրեզիդենտի իտալի Էլեարխ Ռայի ունոստան ինտերվյուշի, Վոլոդիմիր Զելենսկիս թքմիտ շուամավլեբմա դրո արունդը դակարգոն ռուսետիսատույս գամոսավլից ձիեպաշի։ Թուրքետիս պրեզիդենտիս գանցխադեպիտ նատոս ծևրի թուրքետիմ խարս վերդավուջերս ալիանսի շվետետիսը դա պինետիս գած ծևրիան էպիս գեգումեպս ռատգան համքույղնեպս թավս տերորիստուլի օրգանիսացիևի ապարեպնեն։ Ես գանցխադե� Ամ մոմենչի չույն ուակուրդեպիտ շույդետ թանդա պինետ թանդակավշիրեպիտ պրոցեսեպիս գանույի թարեպաս, թումցա արգոգ ստադեպիտի շեղէ դուլեպ է բիրատ գանց արսուլշի թուրկետիս ծինամ թարուբամ դա ուշա շեցտոմաս Հալխիս գամատավիս ուպլեպելի ռեվոլություրի պրոնտիս ծևրեբի շվետեց սադա նիդերլանդեպս ապարեբ են թավս, իսինի զոգի էրդ կեղանաշի պարլամենտիս ծևրեբից գիարի են։ Սակրթոլոս պրեմեր մինիստրմա Իրակլի Ղարիբաշուլմա գանախլեբուլի ռեգիոնեպիս պրոգրամիս պարգլեպշի լանչխութշի միմ դինարե սարեաբիլիտացիո սամուշավուեբի դա ատուալի էրա, ռոգործ ռեգիոնուլի գավիտարեպիս ադա ինպրոսրկտուրիս մինի Մոտիվացիան մետի եք նեղատեղ բավշովս, սիգարի Մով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 
თანამედროვე სტანდარტებით არის აშენებული სკოლა, გვაქვს ყველა რესურსი, რაც საჭირო და აუცილებელი არის თანამედროვე განათლების მისაღებად. ირაკლი ღარიბაშვილმა განახლებული რეგიონების ფარგლებში ჩოხატაურის მთავარი მოედნის, დუმბაძის ქუჩისა და პარკების სარეაბილიტაციო სამუშაოები დაათვალიერა. დაგეგმილი და უკვე განხორციელებული პროექტების შესახებ ინფორმაცია თავრობის მეთაურს ინფრასტრუქტურის მინისტრმა გააცნო. ჩოხატაურში სარეაბილიტაციო სამუშაოებისთვის 5 მილიონ ლარზე მეტია გამოყოფილი. საცრაფოში მუშაობ 40 წელია კიდევ პარალელურადა საავადმყოფოში ქირურგია. ისეთი პირობები იყო, ვერ ავდიოდი მაღალმთიან ზონებში. გვაგვიანდებოდა ავადმყოფთან მისვლა, გზა არ იყო, ტრანსპორტი არ იყო. ამ მხრივ ისეთ მოგვარებულია ეს თქვენი მუშაობის პერიოდში, ან 5-7 წლის პერიოდში, ყველას გვაქვს ჩვენი რეგიონში სახლები ცალკე გამოკეთეს, საცხოვრებელი სახლი არ ქონდა. ღამებს ვათენებდით თქვი ასე ქუჩაში და მანქანაში, არც მანქანები ქონდა. ისეთი კმაყოფილი ვარ თქვენი მართლობის პერიოდში მოხდა ეს ყველაფერი. დიდ მადლობას გეცით. მადლობა თქვენ. მეორე ქიმიკოლოგი აქვს მაგ კლინიკა და თქვენი ხელშეწყობით აწარმოეს საქართველოს ეგიდით, ორგზის ბენეფიციარი ვარ და ფინანსებული ვარ დიახ. ანუ ხელი შეეწყო ჩვენ პატარა ბიზნესის განვითარებას. რა თქმა უნდა ჩოხატაურის მოსახლეობისთვისაც უკეთესია. რეგულარულ სერვისს რაც შეგვიძლია მაქსიმალურს ვაკეთებ დიახ. თანამედროვე სერვისი გქონდა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ.
Չոխատավուրիս շեմդեկ պրեմիերմը լանչխութշի միմ դինարը պրոյեկտը բիտահատուալիերը սատը ծենտրալուր մոյդան սպարկստա սավտոմոբիլո մագիստրալիդան շեստասվլոլկու անց ռիաբիլիտացիա ուտարդեպա։ Իրակլի Ղարիբա Շուլթանդա իմպրաստրուկտուրիս Պրեմիեր մինիստրիս Իրակլի Ղարիբաշվիլիս ինիցիատիվիտ գանախլեպուլ դրեգիոնեպիս պարգլեպշի լանչխութիս մունիցիպալիտետի մինդիներովս ռամդենի մի պրոյեկտիս ռիաբիլիտացիա, ես արի կալակի ծենտրալուրի սկերի, Կուրիաշի վիզիտի գրիգոլետ շիգագրզել դա սատաց պրեմիեր մինիստրմը Սաստումրո գրիգոլետի բիչրի զորդի մոյինը խուլա։ Սամոց նոմրիանի Սաստումրո պրոյեկտը ացարմոյ Սակարթոլոշի մխարդաճարիտ դա պինանստա։ Ճամուրի ինվեստիցի Սամոցի նումերի, որի ռեստորանի, որի սակոնֆերենցիո դարբազի, բասեինի, ասև է սպահացենտրի, ունիկալուրի հույնիս թերապիիս դա սանքուրնալո թուսեպիրբիս աստկատ պրոցետուրիս միտեպիս չեսազդվովի։ Պրեմիեր մինիստրի օրագուլիս մեուրնեովաշից իմ գոպեպոդամաս կոմպանիս դամպուծնեբելմը պիրադադումաս պինձլա։ Պրոյկտի ծղլից ռեզերվու արեպշի թևզիս թանամետրով է տեկնոլոգիաբի ծարմոյբասիտուալիս ծինե� Հիսոսկր մաչուկըք մեոր է, մատլովա, չյանի սոպիս ախըն ձանիան բերիրամը, կետև առասիսալ բողտան։ Դիդի մատլովա իմ ուսիսիս ռոմեկսած չյան ատարը։ Հատիխար չյան ամաս մատլովա։ Թելի սուպիս մա� Յուստիցի սախլի, բաղթա բաղթիակ, սկոլա, ռավիցի, խայլապետ։ Կուրիաշի պրեմիեր մինիստրես վիզիտի գրձել դեպա, դղես Իրակլի Ղարիբաշուլի կիտև ռամդենիմ է մունիցիպալիտացի միմ դինար է պրոյեկտեպս մոյինա խուլեպս։ Անգլոբրևի սամխադրում ռեծոլովիս գավիթարեպիս միզնից դելտաս բազազ է ուպի լոտո սապրենի ապարատեպիս արմոյբա իծղեպա կոմպանիա դելտա վեբես դապուծնեպիս եսախեպ սաբոլոշ է տախմեպս դղես տավուտությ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  Կեգմիս միխևդույթ կոմպանիա շպասը դելտա վեբես ձլիս բոլումտ է ուկ է կարթուլից արմովիս ու պիլոտո սապրեն ապարատեպս գամող ուշվեպս։ Դղես տավդած սամինիստրոշի խելի մոյցերը խեսշակուլ է բաս, ռոմլի սապուծոզզ դելտաս պազազը դայիցղեպա կարտուլի ու պիլոտը սապրենի ապարատեպիս գամուշվեպա։ Աղջնչնում պրոյեկչի մունացիլ է ռոմբլի սապուծոզես դապուզտա կարտուլ պոլոնուրի երթուպլիվի սացարմո դելտա վեպ է։ Սապրենի ապարատեպիս կամուշվեպա դագեք միլիա միմ դինարիցլից բոլոս։ Հելշեքրուլ է բայիտվալի սինեպս Սակարտուլոշի ու պիլոտո
აღნიშნული საფრენი აპარატები არის საკმაოდ თანამედროვე, მაღალი ეფექტურობის მქონე. მოხარული ვარ, რომ უახლოეს მომავალში მოხდება აღნიშნული უპილოტო საფრენი აპარატებით საქართველოს დაუცველობის გადაიარაღება და აღჭურვა. ჩვენ დავაარსეთ ერთობლივი კომპანია, რომელიც აწარმოებს და მხარს დაუჭერს საქართველოს თავდაცვის ძალებს უპილოტო საფრენი აპარატების სისტემებით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ქართული არმია მიიღებს ძალიან თანამედროვე სისტემებს, რომელიც არის გამოცდილი სხვადასხვა რეალურ პირობებში საქართველოს თავდაცვის ძალებისთვის და ჩვენთვის დიდი დღეა, რადგან თვეების განმავლობაში მიმდინარე აქტიურმა მოლაპარაკებებმა შედეგი გამოიღო და უკვე რეალურ ვიწყებთ თანამშრომლობას. მარნეული საკრებულოს წევრმა მეხდი ასკეროვმა ფრაქცია ნაციონალური მოძრაობა დატოვა. როგორც მარნეული საკრებულოს დეპუტატმა ქრონიკასთან საუბარში განაცხადა, ფრაქციის დატოვების მიუხედავად ის ნაციონალური მოძრაობის რიგებში რჩება. ფრაქციის დატოვების მიზეზი ჯერჯერობით უცნობია. საკრებულოს წევრი ვარ, ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში ვარ, ფრაქციაში არა ვარ. არსამთავრობო ორგანიზაცია ყოფილი პოლიტპატიმრები ადამიანის უფლებებისათვის დასავლეთს აკრიტიკებს. ნანა კაკაბაძე მეორე ფრონტის საფრთხეზე ამახვილებს ყურადღებას და მოსალოდნელ რისკებზე საუბრობს. ამერიკულმა მხარემ ნაციონალური მოძრაობის, ქართული NGO-ებისა და უკრაინის ხელისუფლების ზოგიერთი წარმომადგენლების მერე უკვე ჩართო წარმოშობით რუსი პიანტკოვსკი, რომელმაც მოწოდებები გააკეთა იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოში თურმე მეორე ფრონტი უნდა გაიხსნას და თურმე ბიძინა ივანიშვილის ჩამოშორება უნდა მოხდეს. მათ უნდათ არა მხოლოდ სანქციების გამოცხადება და ამითი ბიძინა ივანიშვილის შეზღუდვა, არამედ შესაძლებელია ისინი ფიქრობენ, რომ მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთი გზა რჩება იმისათვის, რომ საქართველოში მეორე ფრონტი გაიხსნას, ეს არის ბიძინა ივანიშვილის ფიზიკური ლიკვიდაცია. ვინც უკრაინის ხელისუფლების უკან დგას და მას მხარს უჭერს ყველანაირად ფინანსურად, პოლიტიკურად თუ სამხედრო თვალსაზრისით, მათი ჩანაფიქრი იყო ეს, თუ მათ კიდევ ასე დაჟინებით უნდა თუ საქართველოს გაიხსნას მეორე ფრონტი, ბუნებრივია ისინი კიდევ და კიდევ ეცდებიან ბიძინა ივანიშვილის ფაქტორის განეიტრალებას. პარლამენტში ნდობის ჯგუფის ხდომაზე საქართველოს დაზვერვის სამსახურის ხელმძღვანელს მოუსმინეს შალვა ლომიძემ რეგიონული უსაფრთხოების საკითხებსა და რუსეთის მიერ უკრაინაში მიმდინარე საომარი მოქმედებების უსაფრთხოების გარემოზე ზეგავლენის შესახებ ისაუბრა. შეხვედრა დახურულ ფორმატში გაიმართა, რომლის დასრულების შემდეგ ნდობის ჯგუფის ხელმძღვანელმა ირაკლი ბერაიამ შეხვედრაზე განხილული საკითხები შეაფასა. მსგავსი შინაარსის მოსმენები ნდობის ჯგუფის ფორმატში მიმდინარე წლის განმავლობაში გაგრძელდება. ჩვენ რა თქმა უნდა ვისაუბრეთ რუსეთის მიერ უკრაინის წინააღმდეგ წარმოებულ ომზე, ომის გავლენაზე, რეგიონულ უსაფრთხოებაზე, რეგიონის ქვეყნების უსაფრთხოებაზე და რა თქმა უნდა მოვლენების შესაძლო განვითარების სცენარებზე და ძირითად ტენდენციებზე. ეს იყო ძალიან საინტერესო მოსმენა, ჩვენ გვქონდა კითხვებიც, მივიღეთ მათზე ამომწურავი პასუხები და უნდა ითქვას, რომ ნდობის ჯგუფს აქვს ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა დაზვერვის სამსახურთან. თბილისი კონტინენტური ევროპის ენერგეტიკული საბჭოს 54 შეხვედრას მასპინძლობს, რომელშიც ნავთობისა და გაზის სექტორში მომუშავე 70-ზე მეტი კომპანიის 200 დელეგატი მონაწილეობს. წარმომადგენლობითი ფორუმი ვიცე-პრემიერმა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ლევან დავითაშვილმა გახსნა. მისასალმებელ სიტყვაში ვიცე-პრემიერმა ისაუბრა ხელსაყრელ საინვესტიციო გარემოზე, რომელიც შექმნილია საქართველოში საერთაშორისო კაპიტალის მოსაზიდად ეკონომიკის სხვადასხვა სექტორებში, განსაკუთრებით კი ენერგეტიკაში. მან ყურადღება გაამახვილა ეკოდამოკიდებლობის მნიშვნელობაზე საქართველოსათვის და აღნიშნა, რომ ქვეყნის მთავრობა მიესალმება საერთაშორისო ინვესტორების შემოსვლას ამ დარგში. თანამედროვე ტექნოლოგიები იმის საშუალებას იძლევა, რომ შევამცირდეთ გეოლოგიური და საინვესტიციო რისკები, ხოლო სახელმწიფოს პოლიტიკა მიმართულია იმისაკენ, რომ მაქსიმალურად შეუწყოს ხელი ინვესტიციების მოზიდვას ნავთობისა და გაზის, როგორც საძიებო, ისე მოპოვებით სფეროში. მოახერხებს საქართველომ სრულად დააკმაყოფილოს თავისი საჭიროება არსებული ნავთობის მოთხოვნის კუთხით და საკმაოდ დიდი რაოდენობით ასევე წვლილი შევიტანოთ ჩვენი გაზის მოხმარებაში. ეს შეხვედრა
და იქნება ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ნაბიჯი შემდგომი ინვესტიციების შემოდინებაში. გაფორმდა მემორანდუმი, რომლის შედეგათაც სახელმწიფო და ორი კერძო კომპანია იმუშავებს ქართლის რეგიონში ახალი პერსპექტიული სტრუქტურების გამოვლენის და შემდგომში იქ სამუშაოების ჩატარების შესახებ. საქართველო OMV პეტრომისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანაა. 2020 წელს ჩვენმა კომპანიამ მიიღო გადაწყვეტილება საქართველოში შემოსულიყო და მას შემდეგ გვაქვს პროგრესი საძიებო საქმიანობაში. მადლობელი ვართ საქართველოში შესაბამისი სახელმწიფო უწყებებისა და ჩვენი პარტნიორის საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის მუდმივი მხარდაჭერისთვის. ჩვენ მოუთმენლად ველით ჩვენი პროექტის წინსვლას და იმედი მაქვს, რომ მალე წარმატებულ შედეგს მივიღებთ. საქართველოში კონკურსის სუფთა რეგიონის დაჯილდოების ღონისძიება გაიმართა. აღნიშნული კონკურსი 2021 წლის 5 ივნის გამოცხადდა, რომლის მიზანიც ქვეყნის მასშტაბით ყველაზე სუფთა რეგიონის გამოვლენაა. კონკურსის სუფთა რეგიონი პროექტ დავიცვათ საქართველოს სისუფთავეს ფარგლებში ჩატარდა, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციების, შვედეთის პარტნიორი ორგანიზაციების და გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს დაქვემდებარებაში მყოფი გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრის მყარი ნარჩენების მართვის კომპანიასთან ერთად გახორციელდა. კახეთში ჩართული იყო როგორც დაცვითობის სამსახური, ისე ბიზნესი, ისე კერძო სტრუქტურები, რათა ჩვენი ეს სტატუსი არ დაგვეთმო და მეოთხედ უკვე გახდა კახეთის რეგიონი ამ სტატუსის მატარებელი. იმედს გამოვთქვავ, რომ ტურისტულ სეზონს, რომელიც უკვე გახსნილია და მრავალი ვიზიტორი ჩამოგზანდება კახეთში, კახეთი დახვდება მას სუფთა რეგიონით. ეს კონკურსი ტარდება დავიცოთ საქართველოს სისუფთავის პროექტის ფარგლებში. აღსანიშნავია ისიც, რომ რა მიღწევებიც გვაქვს კონკურსთან მიმართებაში. ეს არის ძალიან გაზრდილი ჩართულობა მოსახლეობის, ინტერესი მუნიციპალიტეტების, კონკურენცია მუნიციპალიტეტებს შორის, ვინ იქნება ყველაზე სუფთა. და ვიმედოვნებ, რომ ეს კიდე ერთი ძალიან სერიოზული ნაბიჯი არის მოსახლეობის თვითშეგნების გაზრდისთვის. მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს გვერდით ვართ, რათა ნარჩენების მართვაში საქართველომ განახორციელოს მნიშვნელოვანი პროგრესი. ასევე მაღალი ჩართულობა იყოს მოსახლეობის. ეს კონკურსი კი დიდ როლს თამაშობს საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაში. ქრონიკა პირდაპირ ეთერში რეკლამის შემდეგ უკვე ნატა მახვილაძესთან და მის სტუმრებთან ერთად დაბრუნდება. მე კი ორ შაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის. დაგველოდეთ, რამდენიმე წუთში ილია დარჩიაშვილთან ერთად ვისაუბრებთ. ერთწლიანი პაუზის შემდეგ ისევ იმედის ეთერში ყოველ პარასკევს მოგიყვებით აქტუალურ ამბებს და შევეცდებით ჩემი რესპონდენტებისგან ყველა კითხვაზე ამომწურავი პასუხი მივიღო. მას ასე: თბილისი ბრიუსელის პალსუხს ელოდება, საქართველომ ევროკავშირის კითხვარი ვადაზე ადრე შეავსო და მთავრობას პოზიტიური მოლოდინიც აქვს. როგორ პოზიციონირებს ხელისუფლება დასავლურ სტრუქტურებში ევროკავშირის საბჭოს საბოლოო გადაწყვეტილებამდე, ამის შესახებ საგარეო საქმეთა მინისტრთან ერთად ვისაუბრებ. მოგესალმებით ბატონო ილია, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. მე ვიცი, რომ რამდენიმე საათის წინ ჩამოფრინდით, ჰქონდათ საკმაოდ დატვირთული ვიზიტი, შეხვედრები თქვენ უცხოელ კოლეგებთან. სულ ცოტა ხნის წინ დატვიტეთ, რომ სატელეფონო საუბარი ჰქონდათ პოლონეთის საგარეო უწყების ხელმძღვანელთან. ეხლა ყველაზე საინტერესოა ქვეყნის პირველი დიპლომატისგან გავიგოთ, რა გზავნილები აქვთ თქვენს კოლეგებს ევროკავშირის საბჭოს გადაწყვეტილების მიღებამდე, მაშინ როდესაც დასავლურ სტრუქტურებში საკმაოდ აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა და შეხვედრები. მოგესალმებით ნატა, დიდი მადლობა მოწვევისთვის, სურს მივესალმო მაყურებელს, ასევე მინდა მოგილოცოთ ეთერში დაბრუნება და გისურვოთ წარმატებები. დიდი მადლობა შეკითხვისთვის. დიახ, სულ რამდენიმე საათის წინ დაბრუნდი საქართველოში. მაროკოში მქონდა შესაძლებლობა მიმეღო მონაწილეობა ICC-ის წინააღმდეგ ბრძოლის გლობალური კოალიციის მინისტერიალის ფარგლებში, სადაც ერთის მხრივ კონდა შესაძლებლობა, რომ საქართველოს დაეფიქსირებინა საკუთარი პოზიცია, რომ ჩვენ საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად ვიღვწით გლობალური უსაფრთხოების გამტკიცების საქმეში და ამ მიმართულებით ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენს პარტნიორებთან ერთად გავაგრძელებთ ძალიან აქტიურ მუშაობას. ხოლო მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, მინისტერიალის ფარგლებში მქონდა შესაძლებლობა კოლეგებთან შეხვედრის. როგორც იცით, ჩვენი ევროინტეგრაციის, ასე ვთქვათ, გზაზე მიმყოფებით ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ფაზაში, რადგან საქართველომ
დაასრულა კითხვაზე მუშაობა და ჩვენ ვართ მოლოდინში ჩვენი ევროპელი პარტნიორების მხრიდან თუ როგორ გააგრძელებს საქართველოს ამ ინტეგრაციის გზაზე სვლას და მოცემულ მომენტში ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ ჩვენს პარტნიორებთან ყოველდღიურ რეჟიმში გვაქვს მათთან კომუნიკაცია კოორდინაცია სულ ეხლახანს მქონდა შესაძლებლობა ჩემს პოლონელ კოლეგასთან ასევე სატელეფონო ზარი მქონოდა. რა გზავნილები აქვთ? მე ვიცი რომ თქვენ 15-მდე ჯამში შეხვედრა გქონდათ პირისპირ. რაზე საუბრობთ? რა არის მათი მხრიდან ასე თავარი кейსები, რაზეც მიმდინარეობს ხოლმე უფრივი შეხვედრისას? რა შეგიძლიათ რომ გითხრათ ამ ეტაპისთვის? ჩვენ პარტნიორებთან რა თქმა უნდა საუბრობთ მოლოდინებზე, როგორც ჩვენი მხრიდან, რადგან თვლით რომ საქართველოს საკმაოდ წარმატებით, ასე ვთქვათ, ახორციელებს იმ ამბიციურ რეფორმას ქვეყანაში და გვაქვს კონკრეტული ხელშესახების შედეგები, რომელიც უნდა გახდეს საფუძველი ჩვენი შემდგომი ინტეგრაციის გაძლიერების და ასე ვთქვათ, ჩვენი მომავალი ინტეგრაციის ასე ვთქვათ გაძლიერების და ასევე ჩვენი პარტნიორების მხრიდანაც ის მოლოდინები, რომელიც მათ აქვს ჩვენი ქვეყნის მიმართ, ჩვენ საუბრობთ ამაზე, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან ღია, ძალიან გულწრფელი და ძალიან კონკრეტული საუბარი. უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენი პარტნიორები, რა თქმა უნდა, აღიარებენ საქართველოს მიერ მიღწეულ შედეგებს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და სწორედ ამ პროცესში ჩვენ საუბრობთ, როგორ შეიძლება, რომ საქართველომ მიიღოს კონკრეტული შედეგი და როგორ შეიძლება საქართველოს დაუფასდეს ის ძალისხმევა, რომელსაც ჩვენ წევთ ბოლო წლების განმავლობაში. კი ბატონო, აი ევროკომისიაში კითხვის განხილვა საკმაოდ ხანგრძლივი პროცესია, ვიცით, და უფრო დიდი სამუშაო აქვს გასატარებელი ქვეყნის შიგნით ხელისუფლებას. ცოტა ხნის წინ განცხადება გააკეთა, ასე ვთქვათ, საფრანგეთის ელჩმა საქართველოსიც და ისაუბრა, რომ შიდა ინსტიტუციური რეფორმები არისო საჭირო. თქვენ და თქვენი უწყება იქნება ერთ-ერთი მთავარი გამწევი ძალა საერთაშორისო ასპარესზე. რა კუთხით გეგმავთ აქტიურობას? იქნება ეს ინტენსიური შეხვედრები, როგორიც ეხლა უკვე გაქვთ, თუ არის კიდევ რაიმე სხვა სახის პოლიტიკა, რომელიც არის უკვე დაგეგმილი, შემუშავებულია სტრატეგია და ასე შემდეგ? პირველ რიგში საქართველოს ევროინტეგრაციის, ასე ვთქვათ, კომისიას, სამთავრობო კომისიას ხელმძღვანელობს საქართველოს პრემიერ-მინისტრი, რომელიც თავად უწევს ამ ძალიან მნიშვნელოვან პროცესს კოორდინაციას, ხოლო მეორე მხრივ საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო არის ერთ-ერთი მააკოორდინირებელი უწყება, რომელიც სხვა უწყებებთან ერთად სწორედ მუშაობდა ამ კითხვის შევსების პროცესში. და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს კოორდინირებული მუშაობა, რადგან კითხვის შევსების პროცესი ეს იყო ძალიან შრომატევადი, ძალიან რთული პროცესი, თუმცა მე მინდა ვთქვა, რომ ბოლო 7-8 წლის განმავლობაში საქართველოში ჩამოყალიბდა ძალიან ძლიერი და კვალიფიციური საჯარო მოხელეების ჯგუფი, რომლებმაც ეს ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა სწორად და ძალიან ეფექტურად შეასრულეს და ჩვენ ძალიან სიამაყით დღეს ვსაუბრობთ იმაზე, რომ საქართველოს ამ კონკრეტულ ძალიან მოკლე დროში მოახერხა და შეძლო რომ შეავსო კონკრეტული კითხვარი ყველა იმ გამოწვევების ფონზე, რომელშიც დღეს ჩვენი ქვეყანა, ჩვენი რეგიონი და ზოგადად მსოფლიო იმყოფება და ჩვენ გვაქვს ძალიან პოზიტიური მოლოდინები ჩვენი პარტნიორებისგან, რომ სათანადოდ დაფასდება საქართველოს მიერ გაწეული ის დიდი ძალისხმევა, რომელსაც ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში ვწევთ ჩვენი ევროპული ინტეგრაციის გზაზე. გასაგებია, რომ ვადაზე ადრე შეავსო საქართველოს მკითხვარი და უამრავი სტრუქტურა იყო ჩართული, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მაგრამ ეს მაინც გახდა ერთგვარი სპეკულაციის საგანი, ვიცით, ამბობდნენ, რომ თავობა მალავდა ამ მკითხვარს, თუმცა შემდეგ რომ გასაჯაროვდა, ეს ეჭვებიც მიიჩქმალა და საერთოდ ოპოზიცია აღარ საუბრობს ამ ფაქტებთან მიმართებაში. მინდა კითხოთ, რა კითხვებს გავეცით ზოგადად პასუხი და მოიცავს თუ არა ეს დამატებით ვალდებულებებს ეს შეკითხვები? პირველ რიგში მინდა სულს აღნიშნო, რომ საქართველოს არ ჰქონდა ვალდებულება ამ კითხვის გასაჯაროვების, თუმცა არსებული მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის გათვალისწინებით, სწორედ სამთავრობო კომისიის ფარგლებში იქნა მიღებული გადაწყვეტილება და დღეს ნებისმიერ მსურველს აქვს შესაძლებლობა, რომ აღნიშნული კითხვარი ნახოს და ის სულისკვეთება, რომელიც ამ დოკუმენტში დევს, გახდეს ცნობილი ნებისმიერი დაინტერესებული მხარისთვის.
რაც შეეხება შევსების პროცესს, ჩვენ როგორც იცის, ორ ნაწილად ჰქონდა შესაძლებლობა ამ კითხვის მიღების. პირველი კითხვის ნაწილი ჩვენ და მოლდოვამ ლუქსემბურგში მივიღეთ ევროკომისარი ვახეისგან. ეს იყო პოლიტიკური და ეკონომიკური ნაწილი, სადაც რომელიც მოიცავდა დაახლოებით 400-მდე კითხვას და რომელზეც დაუყოვნებლივ დავიწყეთ ჩვენ მუშაობა. ოცოტა მოგვიანებით გადმოგვეცა სექტორული ნაწილი, რომელიც უფრო ფართო და მასშტაბური იყო და უფრო ტექნიკური ხასიათის, მინდა ვთქვა, და რომელიც 2300-ზე მეტ კითხვას მოიცავდა. შესაბამისად, ეს კითხვები, რომლებიც ამ დოკუმენტში იყო წარმოდგენილი, ამ კითხვების მთავარი მიზანი იყო, რომ ქვეყანამ, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში ძალიან აქტიურად და ძალიან ამბიციური რეფორმების, ასე ვთქვათ, დღის წესრიგის ფარგლებში მოქმედებს, მოეხდინა სწორად და სრულად კონვერტირება ამ პროცესის სწორედ ამ დოკუმენტში და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ზუსტად და თანმიმდევრულად აგვესახა ის კონკრეტული ხელშესახები შედეგები, რომელიც ჩვენა ქვეყანამ მიიღო. და ძალიან მნიშვნელოვანი აქ ერთი ფაქტი და უნდა ხაზი გავუსვათ, რომ ამბიციური რეფორმების დღის წესრიგი, რომელიც აქვს ჩვენ ქვეყანას, პირველ რიგში ჩვენი მთავრობა ამ დღის წესრიგის ფარგლებში რეფორმების მთავარი სულისკვეთება ჩვენ გვაქვს ის, რომ ამ რეფორმებს ჩვენ ვატარებთ პირველ რიგში ჩვენი ხალხისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, რათა ბრიუსელისთვის საქართველო იყოს მიმზიდველი ქვეყანა და ეს იყოს ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, რომ ჩვენ ბრიუსელთან, ევროკავშირთან ძალიან აქტიურად გავაგრძელოთ საუბარი იმაზე, თუ როგორ დავაჩქაროთ ჩვენი საბოლოო ძალიან მნიშვნელოვანი ბიზნესკენ სწრაფვა, რაც არის სრულფასოვანი წევრობა ჩვენი ქვეყნის ევროკავშირში. ჩვენ სრულად გათვითცნობიერებული გვაქვს, რომ ეს ძალიან რთული და გამოწვევებით სავსე პროცესია. თუ გავითვალისწინებთ იმ მაგალითებს, რომელიც ბოლო წლებში ევროკავშირის წევრი ქვეყნები ვინც გახდნენ რა რთული გზა გაიარეს, ჩვენთვის ეს მაგალითი ძალიან კარგად არის ცნობილი და ჩვენ მზად ვართ ამ გამოწვევებისთვის, რომ ძალიან სწორად, თანმიმდევრულად და შედეგზე ორიენტირებული იყოს ჩვენი ყველა ქმედება იმისთვის, რომ ჩვენ მივახციოთ საბოლოო მიზანს ჩვენს სრულფასოვან წევრს. სავარაუდოდ და დიდწილად თქვენც აღნიშნეთ ახლა ხელისუფლება ზრუნავს იმისთვის, რომ ყველაფერი გაკეთდეს, რომ დაჩქარებული წესით მოხდეს ევროსტრუქტურებში ინტეგრაცია. ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ქვეყანა სწორედ ასოცირების ხელშეკრულების შესრულების გზაზე ერთ-ერთი ლიდერია და როგორ ფიქრობთ, ეს რისი წინაპირობა, ანუ რა სარგებელი მიიღო მოქალაქემ ასოცირების ხელშეკრულებით, ასევე ბიზნეს სექტორმა დაახლოებით 500 მილიონიან ბაზარზე? რანაკესრი ვალდებულებები გვაქვს კიდევ შესასრულებელი? პირველ რიგში ჩვენი ევროინტეგრაციის გზაზე, როდესაც ჩვენ საუბრობთ კონკრეტულ ხელშესახებ შედეგებს, პირველ რიგში მინდა გამოყო რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი, ის რომ ჩვენი მოქალაქეები უვიზო რეჟიმის ფარგლებში მოგზაურობენ ევროკავშირის ქვეყნებში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შედეგი. მეორე მხრივ უნდა აღინიშნოს, რომ დღეს ევროკავშირი არის ჩვენი ქვეყნის ძირითადი სავაჭრო პარტნიორი და ეს არის ერთ-ერთი გამორჩეული ძალიან მნიშვნელოვანი შედეგი ამ გზაზე. და უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ ევროკავშირთან ვაჭრობა დაახლოებით 15%-ით არის გაზრდილი და ჩვენ როდესაც საუბრობთ ზოგადად ჩვენი საექსპორტო ბაზრის დივერსიფიკაციაზე, ეს იქნება და არის ძალიან მნიშვნელოვანი იმპულსი იმისი, რომ საქართველოს ორმხრივი ვაჭრობა ევროკავშირთან გაძლიერდეს და რაც მთავარია, როგორც იცით, ძალიან ინტენსიურად მიდის სხვადასხვა პროდუქციის ჩამონათვალის, ასე ვთქვათ, დამატება ამ ჩვენი თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების ფარგლებში ევროკავშირთან, რაც დამატებითი შესაძლებლობა იქნება ჩვენი მოქალაქეებისთვის, ჩვენი მეწარმეებისთვის, რომ საქართველოს ევროკავშირის ბაზარი მათთვის იყოს ხელმისაწვდომი. მინდა ყველაზე ეს მნიშვნელოვან და სენსიტიურ თემაზე კითხოთ. ომი უკრაინაში. საქართველომ ფაქტობრივად ყველა მნიშვნელოვანი პოლიტიკური ტრიბუნიდან დაუჭირა უკრაინას მხარი. ამავე დროს ჰუმანიტარული დახმარების მიწოდების კუთხით მოწინავე ქვეყანა ვარ, თუმცა იყო განცხადებები უკრაინის ცალკეული მაღალჩინოსნების მხრიდან, რომლებსაც ასე თუ ისე კავშირი აქვთ რადიკალებთან და ფაქტობრივად არის მეორე ფრონტის გადმოტანის მცდელობა. ეს რიტორიკა დღითიდღე ძლავრია.
მე მინდა გკითხოთ და კიდევ ერთხელ განუმარტოთ ჩვენს მაყურებელს, რა არის საქართველოს პოლიტიკა დეოკუპაციასთან მიმართებაში, საქართველოს ხელისუფლებას გულისხმობდა. ამავე დროს, რას ნიშნავს ომის პარტიად წოდებული პოლიტიკური ძალის განცხადებები და რას გულისხმობს ამავე დროს მთავრობის სამშვიდობო პოლიტიკა? მადლობთ შეკითხვისთვის. პირველ რიგში, საქართველოს ძალიან სოლიდარულია უკრაინის მიმართ და ჩვენ ომის დაწყების პირველივე დღიდანვე მაქსიმალურად ვცდილობდით ჩვენი შესაძლებლობების ფარგლებში დახმარება აღმოგვეჩინა უკრაინელი ხალხისთვის. ჩვენ, როგორც თქვენ ძანეთ, მაქსიმალურად ჩვენს პარტნიორებთან ერთად ვცდილობთ მხარი დაუჭიროთ რეზოლუციების თუ განცხადებების სახით უკრაინას და ეს არის ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, ჩვენ დიპლომატიური არხებით ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა, რომლითაც ჩვენ ვცდილობთ უკრაინის დახმარებას და ვიყოთ სოლიდარული, ხოლო მეორე მხრივ ეს არის ჰუმანიტარული დახმარება, რომელიც არა მხოლოდ სამთავრობო დონეზე, არამედ ეს მთლიანი საერთო სახალხო პროცესი იყო, მინდა ვთქვა, რადგან რეგიონებში ჩვენი თვითმმართველობები და მთლიანად მთელი საქართველო ერთსულოვნად, ასე ვთქვათ, იღებდა ამ პროცესში მონაწილეობას და საქართველო არის იმ მოწინავე ქვეყნების, ასე ვთქვათ, შორის, ვინც ძალიან აქტიურად ცდილობდა უკრაინის დახმარებას. ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი, პოლონეთი და სხვა, სადაც საქართველო ასევე იმ გაწეული ჰუმანიტარული დახმარებით, რომელიც ჩვენ, ასე ვთქვათ, უზრუნველყავით ჩვენი უკრაინელი მეგობრებისთვის, სწორედ ამ ქვეყნებს შორის საქართველოს გამორჩეული ადგილი უკავია და ეს პროცესი, რა თქმა უნდა, გაგრძელდება. სულ ცოტა ხნის წინ საქართველოს პრემიერ-მინისტრი დანდებოდა ვარშავაში, სადაც გაიმართა ღონისძიება უკრაინის, ასე ვთქვათ, ჰუმანიტარული დახმარების კუთხით, ასე ვთქვათ, რესურსების, დონორების, ასე ვთქვათ, მობილიზების თვალსაზრისით და აქაც საქართველო ძალიან აქტიურად და ძალიან, ასე ვთქვათ, შედეგიანად იყო ჩართული ამ პროცესში და ჩვენ სხვა პარტნიორებთან ერთად მივიღეთ წვლილი და მონაწილეობა სწორედ ამ დახმარების ფონდის ფორმირებაში. კი ბატონო, ივნისი საკმაოდ დატვირთული თვე იქნება, იმიტომ რომ ევროკავშირის საბჭოს გადაწყვეტილების მიღების შემდეგ უკვე არის დაგეგმილი ნატოს სამიტი. ზოგადად, რა მოლოდინები გვაქვს ამ მადრიდის სამიტთან მიმართებაში? რას ფიქრობთ, იმიტომ რომ რატომ მკითხეთ, იცით, გუშინ ფინეთმა გააკეთა განაცხადი, რომ სურს ნატოში გაწევრიანება. რა მოლოდინები გვაქვს ალიანსის მხრიდან? საკმაოდ პოზიტიური სიგნალებია, ვიცით, ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენლისგანაც. რა შეგვიძლია ამ ეტაპზე ვთქვათ? მე ვერ დავასრულებ მეორე ნაწილი თქვენი კითხვის, ვერ გიპასუხეთ. საქართველოს აქვს გაცხადებული სამშვიდობო პოლიტიკა, ჩვენი ქვეყნების ტერიტორიული მთლიანობის გამტკიცების პროცესში. ერთის მხრივ ჩვენ ვცდილობთ ჩვენი პარტნიორების მხარდაჭერის კიდევ უფრო მეტად მობილიზებას, რათა ეს იყოს ძალიან ძლიერი იმპულსი ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის და მეორის მხრივ სამშვიდობო პოლიტიკის ფარგლებში შერიგებისა და ჩართულობის, ასე ვთქვათ, ძალიან ძლიერი კომპონენტით ჩვენ ვცდილობთ ჩვენი თანამოქალაქეები, რომლებიც ცხოვრობენ ოკუპაციის ხაზის მიღმა, დაუახლოვდნენ ჩვენს ქვეყანას და ჩვენ შევძლოთ სწორედ აი ამ სამშვიდობო პოლიტიკის ფარგლებში შევძლოთ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და ოკუპაციის დასრულება. და ჩვენ საუბრობდით ევროკავშირზე და ჩვენ გვინდა და გვსურს, რომ ის ძალიან მნიშვნელოვანი ხელშესახები შედეგები, რომელსაც ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ხალხი იღებს ევროინტეგრაციის გზაზე, ეს ასევე იყოს ხელმისაწვდომი ჩვენი თანამოქალაქეებისთვის, რომლებიც ცხოვრობენ ოკუპაციის ხაზის მიღმა. რაც შეეხება თქვენს კითხვას, გვსურს კითხრათ, რომ ჩვენი ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია, ეს არის კონსტიტუციურად გამყარებული საგარეო ჩვენი პრიორიტეტები და შესაბამისად ჩვენი ხელისუფლება ბოლო წლების განმავლობაში გამოირჩევა გატარებული პოლიტიკის შესაბამისად იმ შედეგებით, რომელიც ჩვენ მივიღეთ როგორც ევროპული, ისე ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე და ჩვენ გავაგრძელებთ ამას, რათა ჩვენ მხარად შევასრულოთ ის ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, გეზი, რომელიც აქვს ჩვენს ქვეყანას და ეს არის ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია, რომელიც გამყარებულია ჩვენი საგარეო პოლიტიკა, რომელსაც ზურგს უმაგრებს ჩვენი ქვეყნის კონსტიტუცია. ძალიან კარგი, წარმატებებს გისურვებთ და დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მე კი გემშვიდობებით მომდევნო პარასკევამდე. ნახვამდის.